სალამი მეგობრებო, რა დროს ვარდია და გადაღება აიტყვით ასეთ ამინჩი, მაგრამ აი ძალიან მინდა რომ შუალედში შემოურბინო ამ ვარდებს და სულ 5 წუთს წაგართმევთ. 10. არ ვიცი, დილიდან ისეთი თავსხმაწვიმა იყო, მთელი ღამეც. აი დედინაცვალივით ისეთ ამინჩი გავუშვი ბავშვების სკოლაში, რომ რა ვიცი. ვაიმე, მაგრამ აღარ გადაიღო მთელი მაისი და რა ვიცი. როდისღაც უნდა ისწავლონ ამ ბავშვებმაც. ნახეთ, ეს არის ხოთ კაკაო. გადამრევს ეს გოგო. გადამრევს. რამხელა ყვავილები მაჩუკა. რამხელები ხართ. ვაიმე, შეფერილობა ნახეთ. ფერი. უსასწაულესი. ვახ. აი ასეთ წვიმაში ცოდონი არ არიან, რომ ვერავინ ვერ შეხედავს, ვერ დატკბება, ცდილობენ, რომ თავისი სილამაზით დაგვასაჩუქრონ და აი ესეთი ამინდი, რავი, მაკა გობრონიძის შელოცვა თუ უშველის ამ ამინდს. მაკუშ, აბა შედიცი. შენი იმედი გვაქვს მთელ საქართველოს ამ ოვლპით, ამ წვიმებში. არა, ფოთლები იცოცხლე ახლა ასეთ წვიმაში პირიქით უხარია. ამ ვარდებს ისხავენ და ისხავენ ახალ მწვანე მასას, მაგრამ ყვავილები ზოგი მართლა ვერ უძლებს. აი ეს კენსინგტონ გარდენსი ასე უჩემოთ იშლება, რომ ვერ ვუყურებ. ღმერთო ჩემო, რა ლამაზი ხარ. არა რა, ძალიან მაგარი ვარდია კენსინგტონი ხალხნო, ვისაც არ ყავთ ჯერ კენსინგტონ გარდენსი, აი რა ვიცი, გირჩევთ ყველას, ეს რამდენი დღის ყვავილია, შეხედეთ. ალბათ კვირაზე მეტი. ვაიმე, ჩემი golden mustard იშლება. შემოგევლე მე შენ, როგორ მიყვარს ეს ვარდი. გიჟდები. ოღონდ ავადობს. აი ეს ვარდი, რომელიც ძალიან ხშირად ავადობს. აუ, ფიქრა ამბავია, დედა ჩანდოსმა დაყარა თავისი ბაფთები. და შემოუარო, მერე გამოვიდეს ამინდი. ეხლაც აი 5 წუთიანი შუალედია და გამოვარდი უცებ გულმა არ მომითმინა, ფანჯრიდან ვიხედებოდი და მეთქი გავშპები. ეხლა უცებ კალუშებს ამოვიცვამთქო და შევხედავ ერთი რა ხდება. ნახეთ რამხელა ბაფთებია. ეხლა ეს ჩანდოსი შლის შუა ყვავილებს. ტოდზე ხო არის აი ბევრი ყვავილი ერთად, ხო? ყველაზე დიდებს შლის ეხლა პირველად და მერე უკვე ფლორიბუნდასავით აი ეს გარშემო პატარა ყვავილებსაც მიაყოლებს. რაკენი შენ? შენ რაკენი? всё, ეს დასველდა და მორჩა. როგორი ლამაზად დაიწყო სეზონი, მეთქი გამოსწორდა იუანე, გამოსწორდა გულს, ჩემ გულს მოიგებს თქო და აღარ გავაბრძანებ ბაღიდან. რა არის ეს? რა საქციელია ეხლა ეს? როგორ იქცევი? ვაიმე. ჩავაბიჯე ქოთანში. ეს ცუნჩულიკა როგორი ლამაზია. ეს ხო გითხარით იაპონური ახალი ვარდია, პიონირედ. ძალიან მინდოდა ეს ვარდი და აგერ ამისრულდა სურვილი. როგორ განახოთ კაცო. აი შემოგევლე მე შენ. აუ, ეს რა ჭუჭყიანია. დედა ტაურანი იგივე ატმის საღებავი. ცდილობს რაღაცას ჯახირობს. აი ეს შედევრი მინდა გაჩვენოთ. ეს არის მონიკა დელბარის ვარდი, რომელიც იაპონიაში გავრცელდა. შეხედეთ როგორი ვარსკვლავებივით ყვავილები აქვს, ფურცლები აქვს. ულამაზესია. ამის ხო გითხარით, რომ სპორტიც არის ყავისფერი და სასწრაფოდ ვიყიდე, როგორც კი გამოვიდა გაყიდვაში, ყავისფერი მონიკაც ეგრევე დავითრიე. რასაც ქვია, შინაურულად გეტყვით. ის ჩაინა გერლია ყვითელი.
აბა იქითაც მინდა შევიდე, მაგრამ ამ წვიმაში როგორ შევიდე, არა არ შევალ. სხვა დროს იყოს, ხო? ეს დაჟჯილი მყავს აქეთ ცალკე, იმიტომ რომ სულ ავადობს და მეშინია არ გადაზდობს სხვებსაც. ეს არის გულის წვეთი, შიზოკუ იგივე. ვერაფერი ვერ მოუხერხი ამ ვარდს. ულამაზესია გულის გაჩერებამდე ლამაზი, მაგრამ რად გინდა სულ ავათაა. უფ ეს მიხაკები არ ნებდება. შენ რატო დავარდი? ვაიმე, რამდენიღა დავაბა, რამდენი. ეს არის მიაბიჩა. ულამაზესი გოგოა, მაგრამ რად გინდა? მოკლედ, ნახეთ, აი. სამარყანდა. გადატეხილი. ეხლა მე ამას მოვჭრი და სახში მაინც შევიტან, იმაში ჩავდგამ ლარნაკში. აი, მიაბიჩა. როგორი ლამაზი ხარ და როგორ არ გაგიმართლად გოგოებო ეს გაზაფხული რა. აი, გაიშალა ჩემი ლამაზი ლეო, წითელი ლეონარდო და ვინჩი. ძალიან ლამაზია. იმედე და აქ რა ხდება, სიახლეებია. ბაჭიას ყურები. აქ იაპონური ლეო იშლება. ჩემი მეუღლის საპატივცემულოდ ვიყიდე ეს ვარდი, ზოდიაქო არის. ესა ვაიმე ლომი. ქოთნის ვარდი. ეს დურიანი განახეთ 9 ჯერ უკვე გადაყვავილდა ეს. აი, ნეონისფერი დურიანი, ეგეც საქოთნია და მიყვარს ძალიან. კოლინ რუჟი. რაკენი შენ გოგო? გადაყვავილდი ამასობაში? უსურნელოვანესი, ნინოსთანაც ხო ვნახეთ ჩვენ ეს კოლინ რუჟი და როგორი კარგია. ამან გაშალა ყვავილები, ეს უცნობი იაპონური ვარდია, სახელი ვერ დავადგინე. იქნება გეცნოთ, რა ვიცი. ულამაზესია, ფერი აქვს სასწაული. აი ესე ერთად კი არ უხდებიან აქ ერთმანეთს, თითქმის ერთ ფერშია და აქეთ კიდე ბიგ ფარფლი აძლევს ბანს. გაიშალა ესეც ამ წვიმაში, ბორნეო ოდორე გაიშალა ამასობაში. ნახეთ როგორი ბალერინას კაბასავით ყვავილი აქვს. აი მონიკას გავს რაღაცით, რაიმე რა სურნელი აქვს გადავირიე. აი ასე გამოიყურება შორიდან, იქით ალხიმიკოსმა ჩამოკიდა თავები. ეს შელის ძველი ყვავილია. შეხედეთ რა მხელაა. აი, იცით რომელს გავს? აი ხო მიხვდით, აი ენაზე ჭადის სახელი რო და გავიწყდება. იმას ეშლის, შელი და ეშლი, თან სახელებითაც როგორ ხდებიან. იგივე ეშლია ოღონდ ყვითელი. ნახეთ. შემოგევლე მაშინ. რა ყოჩაღი ხარ. იავადა მთელი გაზაფხული იავადა ჩემთან შელიმ, მაგრამ ყვავილები აქ, აი ტოტები აქ რკინასავით. ხო ამ სიმძიმე ყვავილია ნაწვიმარზე და შენც არ მომიკვდე, ძურა არა აქვს. ყოჩაღ, ძალიან მაგარი გოგო ხარ. გოგო ხარ, ბიჭი ხარ, რა ვიცი რაცა ხარ, მაგრამ მაგარი ხარ. აქეთ რა ხდება, არც არაფერი არ ხდება, ეს ართლეიკი გადაყვავილდა ამასობაში, ჟანა დარკი ცდილობს, ეს ბელვიუ. ბელვიუ არის ულამაზესი. აი ამას როგორ გავცდი. ეს არის პარიზ მუნლაით. პარიზ მუნლაით, კი, ესე ქვია. ხო? მუნლაით in Paris. თუ რა მიხვდით, ხო მიხვდით რომელიც არის. და იცი სურნელი ვნახოთ. აუ, რა სურნელი აქვს და რა ყოჩაღი ვარდია. კოთანში მყავს საცოდავად. აქეთ Magic Purple. შეხედეთ სირიუსის ვარდი. რამდენი კოკორი აქვს. ულამაზესი, მართლა ჯადოსნური ყვავილები აქვს. მართლა მეჯიკია, აი გეფიცებით. იყო ჩაღა წელს. და ბარემ რახან სირიუსის ვარდს ვნახულობთ. ეხა ჯისესაც გაჩვენებთ. ჯისეს წვიმა გაუჭირდა. ჩემი ლამაზი,
ჩემი მზე თუ ნახავი როგორ მიყვარხარ უმაგრესი ვარდია ეს ჯისე სუპერ ეკით აღარ შევალ ამ წვიმაში რა ესა კორელ რივა და ორენჯ რივა იწყებენ აქ ხო ნახეთ ნინოსთან ორენჯ რივა რა დღეში იყო სუპერესი არა უნდა შევიდე მაინც იმიტომ რომ იქ all the way to Diablo რომ ხო ეს არის Diablo როგორი ლამაზია პირველი ყვავილია ეს გადავირიე და იქით მაგ კიდე all the way ცოტა მუქ ფერში ისეთივე კონფეტი თიმი კონფეტკა გოგომ გააშალა ცეცხლისფერი ყვავილები აი დახედეთ იქით რა ხდება ვაიმე გული ახლოს მივიდეთ ასე ნონეჩკა ამადეუსმა გაიღვიძა როგორც იქნა აქ გაჭირვებული თეთრი გედი ეს ხო გახსოვთ ჩემი დედამთილის დანატოვარი ვარდია ძალიან აზიბროლა ისეთი ლამაზი ყვავილები აქვს მაგრამ ისეთი სურნელოვანია კარგი ყოჩაღი მაგრამ აი ერთდღიანი ყვავილი აქვს რა ჩვარივით არა და ლამაზებია ეხლა ამინდი რო ყოფილიყო აი ესე თავებს აწევდა და მშვენივრად გაიპრანჭებოდა ეს გოგოც ამაზე არაფერს აღარ ვიტყვი ასე მგონია რომ უკვე მოგბეზრდათ ტრავიატას მოსმენა ჩემგან ჩემი გოგო რამ ხელა ყვავილები აქვს და რა სილამაზის ამაზე უკეთესი ვარდი მე არ ვიცი მაინც შემოვედი აქ შეხედეთ ჯისეს აი ესე შორიდან რამ ხელა ყვავილები აქვს ხედავთ დედა რა მეშველება ეს კრისტალინა გაიშალა აქ ხო გახსოვთ კრისტალინა ჩავრგე თილიასთან ერთად ეს არის აი აქ არის კრისტალინა და აქ არის თილია გაცინოთ ახლა აი არა უშავს დაველოდები ვაიმე დუნხუანი ისე გაიშალა და ისე დაამთავრა ყვავილობა რომ არც მინახია წესიერად ეს რუბან რუჟია იგივე ცვეტალინა რატო ჩამოკიდე თავები გოგო რა ლამაზი ხარ და როგორ იქცევი აი დუნხუანი გადაყვავილდა საწყალი ეს ყველაზე პირველი ყვავილია უკვე ცივია მაგრამ იმდენი კოკორი აქვს კი მოვასწრებ კიდე ამით ტკბობას ძალიან ყოჩაღი ვარდია ეს ჰელენა არის ძალიან სურნელოვანი იაპონური კიმურას ვარდია კი იცით უკვე ეს უკვე გადაყვავილდა პირველი ყვავილი და ესე მიდის მაღლა და ცაში და აქეთ მინდა გაჩვენოთ აი მეც თქვენთან ერთად ვხედავ ახლა უყურებ პირველად გული რა ყოჩაღი ხარ გოგო რას მიშვები ჰა ვაიმე გული ქვია ამას ეს არის აი ზასტავკისთვის გავაჩერებ კადრს ეს არის ელიჩკა რამ ხელა ყვავილები გაქვს ელი რას მიკეთებ გოგო დამემართა ინსულტი და ინფარქტი და რა ვიცი ჩაქცევა ვაიმე შემოგევლე მე შენ აქეთ ფრანგული კაბა ახლა ფრანგულ კაბას კი იცით რომ მაინც წვიმა არ უყვარს და
არ იქცევა კარგად წვიმაში, მაგრამ მოასწრო ამან ჩემი გახარება წვიმამდე და ეხლა უკვე დიდი არაფერი მოეთხოვება. მოვედით. მულენ გალეტ. ჩემი საყვარელი, ჩემი მზეთუნახავი, შეხედეთ. წვიმაში როგორ ყოჩაღობს. რამხელაა თან. ვაიმე. პრინცესა კიში, იცით როგორ მიყვარს? ეხლა იწყებს ჯერ. ვაიმე, სულ სავსეა წყლით. ყვავილები. აქედანაც დავხედოთ თახს რა. დიდი ბრიჯვოთერი დაყარა ფურცლები. ნონეჩკა. ეს ვინ არის აქ? მეთქი ხოჭოა. აი. მაგრამ ნინოსთან მე რო პულმანი ვნახე, იმის მერე ჩემ პულმანს აღარ გავიკვირვებ. ვაიმე, რა სილამაზეა, ღმერთო. ღმერთო, მადლობა რომ ასეთი სილამაზე შექმენი. აქ უცებ-უცებ შევიჭყიდოთ. ეს არის ლებლანი. ვგიჟდები ამ ვარზე, ნახეთ, პეპელა ყვავილი აქვს. პირველი ყვავილობაა და კიდე აქვს კოკრები. ეს მილაე დიევუშკა. არ უხდება ამას წვიმა. გავიგეთ. მონტროიალი, სუზიკოს ნაჩუქარი, უმაგრესი ვარდი. ჯერ არ ვიცი წვიმაში როგორ მოიქცევა და თუ გაშლის მერე ამ ბუტონებს. ეს არის ლიგარე. ნახეთ? ლიგარე, იაპონური ვარდი. თლად იაპონური არ არის, მაგრამ იაპონიაში აღმოაჩინეს და გაავრცელეს. უსუპერესია. ეს არის კინკიუს კოშკი. გადაყვავილდა ეს ორი ყვავილი უკვე. მაგრამ ექნება კიდე ყვავილები. ჩემი აიჭკა, მოილია ყვავილობა წვიმაში. მოსაჭრელი მაქვს ეს ნაყვავილარები, რომ იქნება მოასწროს კიდე მეორე სვლა, სანამ დაცხება. რა ვიცი, წელს ისე სხვანაირად არის ყველაფერი, რომ მე მგონი მეორე ყვავილობასაც სიგრილეში მოასწრებენ ჩემი ვარდები. ეს მულენგალეტი აქედან ოჩაღესი. მერილენოქსი უნდა ნახო. კაია მინჩი. ისფერი გადასვლები რო აქვს შიგნით გულში და უსურნელოვანესი ვარდია. სუპერი, ეგეც კიმურაა. შენ გადაყვავილდი მეცხრე ანგელოზი. ნერგერი ჭორფლები მოედა. კიდე რა ვნახოთ, აბა უცებ ეს ბრემენელი მუსიკოსებია და ეხლა იწყებს. ულამაზესი ვარდია, აი, ძალიან მიყვარს, აი. როგორია? როგორი ყოჩაღია. ეგეც ტრავიატასავით მე მგონი ხეთ უნდა გავზარდო და ეგერ შემოიჭყიდა კადრში აუბემ. გინაცვალე. ეს გადაყვავილდა უკვე 10 დღის ყვავილი იყო. ნახეთ. რა ლამაზია კოკორში. ახალი გაშლილი. ძალიან დიდხანს ძლებს ამის ყვავილები. აი ფაქტია, რომ 10 დღე მაინც გაძლო იმ ყვავილმა. პირველმა. აი, აუბე. სუდაც ისმისო სახელებიო და გავიმეორო ხშირად. ასეთი ამბავია. ეშლი ჯერ კიდე არაფერ თავში არაა. კოკრებს უშვებს და უშვებს. აი, მე მგონი ეშლი, დინკი და ბუკეპარფე ცოტა უსწრებს, თორე აი ამათ მოუწევთ ერთად ყვავილობა ამ სამ ვარდს. კაია, არა უშავს.
მერესთვისაც უნდა მოვიტოვოთ, კაცო, აქ ქვეყანა ვარდია, ეხლა რაც განახეთ და რაც ჩამოვიარეთ, არის ალბათ 10% მთელი ვარდების. ეს არის პირველი მერცხლები და აწი და აწი სხვებიც ხო დაიწყებენ ყვავილობას. ფრანგული კაბა. დაიწყებენ სხვებიც. წავალ ჰელენას ვუბრუნდები. всё, მორჩა მეგობრებო, ყველაფერი ვნახეთ, ფაქტიურად შემოვირბინეთ ეზო და ამით ჯერჯერობით დაგემშვიდობებით, ხო? არ მიწყინოთ, რომ ესე დაულაგებელი და დაუარცხნელი და მისახედი ეზო დაგათვალიერებინეთ, მაგრამ მინდოდა გამეზიარებინა თქვენთვის, ფანჯრიდან დავინახე, რომ რაღაცები გაიშალა და ეგრევე გამოვარდი. მოკლედ მეგობრებო, მომავალ შეხვედრამდე იმედია უკვე მზიან და კარგ ამინდში. მაკა აბა შენიცი. კი დაგემშვიდობეთ, მაგრამ აი ეს რომ დამავიწყდა მეჩვენებინა. ნახეთ. რა დღეშია ეს ვარდი, შეხედე. ეს არის მეგობრებო შტერნტალერი. აი რო ვამბობდი, ჩემი ვარდები ფეხსა იდგამენ და გამექცევიან თქო. აი თუ არ გამექცა. წავიდა მეზობელთან. ოღონდ აი აქეთ ვაფშე არაფერი არა, აქ არც ერთი ყვავილი. ერთი ტოტია, ესე გამოშვერილი. არც ამოიყარა წელს არაფერი და იქ მაღლა სასწაულებს ახდენს. არ მოვიდა ჩემთან ამ ვარდს მეზობელთან გარდას. ლამაზესი შტერნტალერი.